სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა კომპანია ბურჯი 8 მილიონი ლარი დააჯარიმა. დაყადაღებულია საბანკო ანგარიშები და ქონება. მიზეზი პოლიტიკური პარტიებისთვის უკანონო სატრანსპორტო მომსახურების გაწევაა, თუმცა ბურჯში აცხადებენ, რომ მოგელაძის უწყება იტყუება. კომპანია მეცხრე არს დღეს ის ხელშეკრულებები წარუდგინა, რის საფუძველზეც ბურჯი ოფიციალურად უწევს კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალ პარტიებს სატრანსპორტო მომსახურებას. დოკუმენტების სავსე ყუთი, 4 ვიდეო დისკი და წერილი შეპესე ბურჯმა ნათია მორგელაძისგან შუა დღისას მიიღო, დაყადაღებიდან 5 საათში. ყუთში დაახლოებით 50 გვერდიანი ფოტომასალა აღმოჩნდა. ფოტოები გადაღებულია ქართული ოცნების აქციებზე რეგიონებში, სადაც ბურჯი კოალიციაში შემავალ პარტიებს სატრანსპორტო მომსახურებას უწევდა. წერილში კი აღნიშნულია, რომ კომპანია ბურჯმა 1 ივნისიდან 28 ივნისამდე შეიძინა 54 ავტომანქანა საერთო ღირებულებით 875,000 ლარამდე, რომელთა გამოყენებითაც უფასოდ ემსახურებოდა კოალიციაში შემავალ პარტიებს. ამ მოსაზრებას არ ვეთანხმებით, ეს არასწორია, სიცრუეა. ჯერ ერთი, ეს წერილი ეხება 1 ივნისიდან ივნისის ბოლომდე პერიოდს. ჩვენ ადრეც ემსახურებოდით პოლიტიკურ პარტიებს და პოლიტიკურ პარტიებს შესაბამისი მომსახურების თანხები გადახდილი აქვს. აღმოჩნდა, რომ კონტროლის პალატა არც კი დაინტერესებულა, აქვს თუ არა ბურჯს გაფორმებული ხელშეკრულებები პოლიტიკურ პარტიებთან სატრანსპორტო მომსახურებაზე. მიუხედავად ამისა, მორგელაძის უწყება ამბობს, რომ ბურჯი უკანონო და უფასოდ ემსახურება პოლიტიკურ პარტიებს, თუმცა არსებობს ხელმოწერილი ხელშეკრულებები. ნათია მორგელაძის არითმეტიკა კიდევ ერთხელ მოხვდა ამჯერად ბურჯის ყურადღების ცენტრში. სატრანსპორტო მომსახურების ღირებულების ნაცვლად კონტროლის პალატაში 54 ავტომანქანის საბაზრო ფასი, დაახლოებით 875,000 ლარი, გამრავლეს 10-ზე და მიიღეს 8 მილიონი. სწორედ ამ თანხი დააჯარიმეს დღეს კომპანია. როგორ შეიძლება მანქანის ღირებულება იყოს მომსახურების ღირებულება? კონტროლის პალატამ დათვალა იმ მანქანების ღირებულება, რომელიც ემსახურებოდა პარტიებს, საბალანსო ღირებულება, 54 მანქანის ღირებულება დათვალა და ჩათვალა, რომ აი ეს მანქანების ღირებულების ჯამი არის პარტიებისადმი განხორციელების შემოწირულობა. ეს არის იმ პარტიებზე საუბარი, რომელიც შედის ქართული ოცნების კოალიციაში. სინამდვილეში არავითარი შეღავათს ადგილი არ ქონია, ვინაიდან ჩვენ შორის ხელშეკრულება იყო გაფორმებული და ამ ხელშეკრულების თანახმად ჩვენ უწევდით მომსახურებას და შესაბამისად ისინი გვიხდიდნენ თანხებს. ბურჯის საქმეს ხვალ საქალაქო სასამართლოში განიხილავენ. კომპანიის დახურვის შემთხვევაში უმუშევრად რჩება 725 ადამიანი, რომელიც დღეს კომპანიაშია დასაქმებული. ბურჯი 2000 წელს დაარსდა და მისი ძირითადი საქმიანობა სამშენებლო და სატრანსპორტო მომსახურებაა.